გამარჯობა, მეგობრებო. საინტერესო ამბები მარიამ და ნინა ნაკაშიძეებთან ერთად ყველა პირდაპირ ეთერშია. ვაგრძელებთ სიუჟეტების ციკლს ქუთაისელის სპორტსმენების შესახებ. დღევანდელ სიუჟეტში ვისაუბრებთ ცნობილ მოჭადრაკეზე, მაია ჩიბურდანიძეზე. მაია ჩიბურდანიძე დაიბადა 1961 წლის 17 იანვარს ქალაქ ქუთაისში. მან ჭადრაკის თამაში ქუთაისში დაიწყო. 8 წლის მაია ზედაც არ ცნობებია ჭადრაკის თამაში, მაგრამ ბავშვი იყო და მშობლებს აუჯერა. თან დაჰყვნენ, თუ არ იწირებ და ჭადრაკის კარგად თამაშებ, ნონა გაფრინდაშვილის ფოტოს გვერდზე ცარიელი რუსვანი რომ არის, იქ შენს ფოტოს ჩამოკლიდებთ. 13 წლის ასაკში მისი დებიუტი ბრაშოვში, ქალთა საერთაშორისო ტურნირზე შედგა. 1966 წელს მაია ჩიბურდანიძემ საბჭოთა კავშირის ჩემპიონატი მოიგო. ერთი წლის შემდეგ კი მას საერთაშორისო დიდოსტატის წოდება მიენიჭა. 17 წლის ასაკში მაია ჩიბურდანიძემ მსოფლიოს ყველაზე ახალგაზრდა ჩემპიონი გახდა. 1978 წელს მან დაამარცხა მსოფლიოს მოქმედი ჩემპიონი ნონა გაფრინდაშვილი. მაია ჩიბურდანიძემ მსოფლიოში უძლიერესი მოჭადრაკის გვირგვინს 14 წლის მანძილზე იმარჩუნებდა. მაიამ ჩემპიონის ტიტული 1991 წელს მანილაში, ჩინას სიუ ჟუნთან პაექრობისას დათმო. 1997 წელს ის კონტინენტის ჩემპიონი გახდა. მაია ჩიბურდანიძე საჭადრაკო ოლიმპიადების 9-გზის გამარჯვებულია. ეს შედეგი ქალთა შორის დაფიქსირებული საუკეთესო მაჩვენებელია. მაია შეიძლება ჭადრაკის მოცარტი უწოდოთ. შემოქმედი იყო საჭადრაკო დაფაზე. ძალიან რთულ პარტიებს თამაშობდა და ძალიან რთული იყო მასთან თამაში. როგორც ქალებისთვის, ასევე მამაკაცებისთვის, ამბობს ჭადრაკის ფედერაციის პრეზიდენტი გია გიორგაძე. საერთო ჯამში 5-ჯერ გახდა მსოფლიო ჩემპიონი. საჭადრაკო ოლიმპიადებზე 9-ჯერ გაიმარჯვა. საჭადრაკო ოსკარი 4-ჯერ აიღო. არის საერთაშორისო დიდოსტატი როგორც ქალთა, ასევე ვაჟთა შორის. მიღებული აქვს ხალხთა მეგობრობის ორდენი, ღირსების ორდენი, ვახტანგ გორგასლის მესამე ხარისხის ორდენი. ახლა მედლებიდან, ოსკარებიდან და თასებიდან ერთიც არ უდევს სახლში. ძირითადად საქველმოქმედო აუქციონებს დაურიგა. თუ მოგეწონათ ჩვენი ვიდეო, გამოიწერთ ჩვენი არხი. საინტერესო ამბები მარიამ და ნინო ნაკაშიძეებთან ერთად YouTube-ზე და Facebook-ზე.